ოცნების კორუფციული სქემები და დანაშაულებრივი ქმედებები იქნება მთავარი მტკიცებულებები, რომელსაც თინა ხიდაშელი ჰელსინკის კომისიაში ჩაიტანს. თინა ხიდაშელი თავდაცვის ყოფილი მინისტრი იქნება ერთ-ერთი მოწმე მომხსენებელი საქართველოს შესახებ განხილვის დროს და მასთან ერთად ბიძინა ივანიშვილის ანტიდასავლურ და პრორუსულ ქმედებებზე ისაუბრებს საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის. განხილვა ჰელსინკის კომისიაში საქართველოს შესახებ 10 სექტემბერს გაიმართება თბილისის დროით ზუსტად 11-ის ნახევარზე და განხილვის მთავარი თემა იქნება ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ფიქრობენ, რომ ბიძინა ივანიშვილს საქართველოს რუსულ ორბიტაზე გადაჰყავს და უახლოვდება შეერთებული შტატების მტრებს, როგორიც არის ჩინეთი და ეს ბუნებრივია ეწინააღმდეგება საქართველოს ამერიკის სტრატეგიულ პარტნიორობას. ასევე საუბარი იქნება იმ დაკავებებზე, რომელსაც ოცნება ახორციელებს ოპოზიციონერ ლიდერების დაკავებებზე, ასევე მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ განხორციელებულ ძალადობაზე და ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმენები კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ საკუთარ პოზიციას, რა შეიძლება გააკეთოს ამერიკამ ბიძინა ივანიშვილის ანტიდემოკრატიული რეჟიმის წინააღმდეგ. ბუნებრივია განხილვა არჩევლის მეგობარი აქტის კანონპროექტის განხილვის გარეშეც და მოწმეები თინა ხიდაშელი, სალომე ზურაბიშვილი, მათ შორის ჰუდსონის ინსტიტუტის მკვლევარი, ყოფილი მაღალჩინოსანი შეერთებული შტატების მთავრობისა ლუკოფი ისაუბრებენ მეგობარი აქტის აუცილებლობაზე, რათა აქტი სწრაფად დამტკიცდეს და ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების რეჟიმის წინააღმდეგ დაიწყოს შეერთებულმა შტატებმა სასანქციო პოლიტიკის გატარება. Თავარი ამოცანა ჩვენთვის უნდა იყოს ის, რომ პირველი გავზარდოთ კიდევ უფრო მეტად ადამიანს გავაგებინოთ, მეტი მტკიცებულება ჩავიტანოთ, მეტი დოკუმენტალური მასალა არსებობდეს ამერიკელი კანონმდებლობის ხელში. ქართული ოცნების პოლიტიკური პარტია, ქართული ოცნების ლიდერების დანაშაულებრივი საქმიანობის შესახებ იქნება ეს კორუფციული გარიგებები, იქნება ადამიანის უფლებების დარღვევების სფეროში თუ ამერიკის მეგობრებთან უცებ ამერიკის მტრებთან დამეგობრების საქმეები, ხო? მოსმენის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახლავთ სწორედ ამერიკის მტრებთან განსაკუთრებულად სპეციფიურად დამეგობრებული ქართული ოცნების მოქმედებებსა და გადაწყვეტილებებზე საუბარი. ჩემი ამოცანა არის ჩინეთთან, ირანთან ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით უკრაინაში რუსული აგრესიის დაწყების შემდეგ გამძაფრებული ურთიერთობების ფარგლებში ყველა იმ მძიმე გადაწყვეტილების მხილება, რომელსაც ხან ქაღალდზე დაწერილად და ხან სცენის მიღმა ვხედავთ ხოლმე. განცხადებაში, რომელიც ჰელსინკის კომისიამ გამოაქვეყნა, სადაც დაანონსებულია განხილვა საქართველოს შესახებ, პირდაპირ არის ნათქვამი, რომ ქართულმა ოცნებამ ძირი გამოუთხარა საქართველოს სუვერენიტეტს, დაასუსტა ინსტიტუტები და უარი თქვა ძალაუფლების დათმობაზე მას შემდეგ, რაც 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ფართოდ მსოფლიოს გარშემო იქნა აღიარებული როგორც არალეგიტიმური. შესაბამისად, განხილვის დროს საუბარი იქნება ბიძინა ივანიშვილის პარტიის ბოლოდროინდელ ქმედებებთან დაკავშირებით, გაუარესებულ პარტნიორობაზე შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან, გაუარესებულ ურთიერთობებზე და ბუნებრივია იმაზე, რომ ქართული ოცნება სულ უფრო მეტად უახლოვდება ავტორიტარულ მმართველების კლუბს და მეგობრობს ავტოკრატიულ მმართველებთან. შესაბამისად, მძიმე მოსასმენი იქნება ქართული ოცნებისთვის 10 სექტემბრის მოსმენა შეერთებული შტატების კონგრესში. მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ გაიგო, ვინ იქნებიან მომხსენებლები, ეგრეთ წოდებული მოწმეები ჰელსინკის კომისიის ფარგლებში დაიწყეს მათი გაშავების კამპანია. კახა კალაძემ დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა სალომე ზურაბიშვილს და თავდაცვის ყოფილ მინისტრ თინა ხიდაშელს აგენტები უწოდა და პირდაპირ თქვა, რომ ეს ადამიანები შეერთებული შტატების კონგრესმენებთან ერთად ავრცელებენ ცრუ ინფორმაციას და ცილის მწამებლურ ინფორმაციას ქართული ოცნების გუნდის წინააღმდეგ. ადამიანები ჩამოთვალეთ, ჩვეულებრივ აგენტურის წარმომადგენლები არიან და ვიცით ეს ყველა. არა მხოლოდ ჩვენ, თემო საქართველოს მიცის, ხო, ვინ არის აგენტურა და რას წარმოადგენენ და რას და ვის ებრძვიან, ხო? რაც შეეხება ჩინეთთან ურთიერთობას, სტრატეგიული ურთიერთობა ამ ქვეყანასთან ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ ხედავთ მსოფლიოს სხვა ქვეყნები ყველა მიისწრაფის, რომ ჩინეთთან გქონდეს ახლო მეგობრული ურთიერთობა, რა თქმა უნდა, იმ შესაძლებლობების გამოყენება, რომელიც ამ ქვეყანას გააჩნია.
არის ძალიან მნიშვნელოვანი. სული განცხადებები დაფუძნებულია ტყუილზე, შეიცავს სიცრუეს, ცილისამებას, იმიტომ რომ აი რამდენიმე დღის წინ საქართველოს პრეზიდენტმა თუნდაც გამოაქვეყნა წერილი თუ რა არის ჩვენი სულისკვეთება და რა არის ჩვენი თავარი მიზანი, რომ ურთიერთობები აღდგეს და ურთიერთობები დავიწყოთ ახალი კურსით. პარტნიორობიდან პრობლემამდე საქართველოს ანტიამერიკული გადახვევა, ასე ვქვია, მოსმენას, რომელიც, როგორც უკვე გითხარით, 10 სექტემბერს თბილისის დროით 11-ის ნახევარზე დაიწყება შეერთებული შტატების კონგრესში წარმომადგენლობით პალატაში, სადაც ასევე იქნება საუბარი მეგობარი აქტზე და თბილისში ვარაუდობენ, რომ მეგობარი აქტის განხილვა დაჩქარდება და ეს მოსმენაც ემსახურება იმას, რომ განახლდეს საქართველოს შესახებ პროცესები შეერთებული შტატების კონგრესში და წინ წაიწიოს მეგობარი აქტის დამტკიცება, რომლის დამტკიცებამდეც პრაქტიკულად ერთი ნაბიჯი რჩება და არსებობს მოლოდინი, რომ ოქტომბრის ბოლოს უკვე შეერთებული შტატების კონგრესი მეგობარ აქტს მიიღებს.